And to think that you are mine alone. There is no. If I'm making an album. ზიმა, მოგესალმებით ქალბატონო და ბატონებო, თქვენ უყურებთ ჯოინერ ლუკასის საავტორო გადაცემას ზიკოსთან, მე მისი უცვლელი წამყვანი სოფო ხალვაში გახლავართ და დღეს ჩვენ დავარიაქცევთ კამის და მამას ბეთლი, რომელიც ნანახი არ მაქვს. იქ ადგილზე ვიყავი, მაგრამ ვიყავი DJ-ს დეგთან და დიდად ხმა მეც მოდა თქვა მოგატყუებთ. ახლოს რო ყოფილიყავი დიდი ალბათობით გავიგებთ, ან მარტივად რო ვთქვათ, დინამიკების უკან მიდექ, შესაბამისად რაღაც სიტყვები ვერ დავიჭირე. დინამიკებზე გამახსენდა ხარისხიანი აუდიო ინტერფეისი ჰერცი და ლუმენი, საუკეთესო კომპიუტერი PC Builders-ი და აქცია გვაქვს ზიმა პროდაქშენში, ტრეკის ჩაწერა, მიქსინგი, მასტერინგი, კლიპი ერთდროულად, ერთი რაღაც კონკრეტული თანხა გის და მაგ ყველაფერში გაგათვიცნობიერებთ. დამიკავშირდით Instagram-ზე, ჩვენთან ღმერთის ყური არის KMC, რომელიც დაგარეკორდებინებთ, დამიქსავთ და ამასტერინგებთ და გამოგიყვანთ იმ ტრეკს, რომელიც გსურთ რომ გამოვიდეს. კაი, კიდე მაქსის ალბომის სევდა უნივერსალის რეაქტი დავდე, ამ ვიდეოს წინ ერთი ვიდეო არის და მაგის წინ არის კიდე, ალბათ თამბნეილზე მარტივად მიხვდებით. ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ ნახოთ ეგ ვიდეო, იმიტომ რომ მაგ ვიდეოს მნიშვნელობა ჩემთვის არის უმნიშვნელოვანესი. კაი, შეგვიძლია რომ წავიდეთ. ამ ბინადარი მამა. სულ ეს იყო თქვენი რები? მაიც. ვაუ. ეი, ვაუ. No name, მე ნუ თუ პატივი მერგო, რო დაგიმსხვრიო ეგ ეგო, გამიში არ გაგვიჭედო, ხარ უფრო მარტივი გეიმ, მაგ იმდენი ბასი ამ ხმაში გოგომ თვალი დახუჭა მენდო, მე შემიძლია შეში შევდო, რაც ჩემი ყველა punchline, ამ ბინას, გავდივარ same რუტინას, შეცხვირი გილიოტინას, ნახვი ებეთლავე იმას, ვინც ფიდიდივით გაგშიმავს, მე ბეთლი მარტივად მიმაქვს, მოეფერე შენ ჯიმას, ნახვი კამი აიტა, შენ თბილისელია, ჰა, მერე თბილისელი განგსტა. შენ კიდო რა, ფეხი მე რამდენე დაგიცდა, ბედის მონახევრიაც და ამან კი არ ცადო სულ აიშვა, ვინმე მკამი გააბრაზა, ამანა ბოი მადაცალა. პა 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 პა, კატეგორიარი რა და და, მამამ სეზონი დაიადა, ვარგიშგა ხელი მუდამ სადა, ამაზე მეტი ხოდისა და არ დაგუ შენი ბანდა, შენ თვალებში ბევრი რამე ჩანდა, ვიცოდი შენში რაღაც ხარდა. ეგ ერთადერთი ბეთლი ალბათ ფიქრობ მოიგე, მაგრამ ფაქტის სახეზეა უბრალოდ ტოტომ წააგო. ხარ ჩემთვის იუდა დაბადებული ბეთლემში, შენ ვერ ხარ თესლი ბეთლემს, უბრალოდ შენშია დიმა და არა დემონი, დამიცა ტუზი შენ არმაგედონი, დაკეტე კარები ურჩებით მარტონი, მიკროფონს გამუკეთე იქ განდონი და წავიდა ჰეროკრატია, ყველაზე დიდი ცხვირი გაბია, ხარ უბნის ნემსი ხვაბია, ეზო სადაც ავიძაღლია, მარტივად ხუჩა შენ გიცვალე კურს, ბეთლი კი არა მაგიას რეკურს, კამერებთან რატო ვიხმარო ფუსი და მიდი განგსტერო ამოიღე ους, დამ დამ გაისიჯე ფულს, რეპერო დაეცი დაგედო კულს, ფარსი ხარ ფუსი თუ ფასი ბაბუს, მუსიკა შენშია ნაკლები გულს, ნიკოტინ, ნიკოტინ, სექსის მერე ამაჭრი, შენ უბრალოდ მიყურებ და ასოსხლი, შენი ეგო ნაგებობა ნელავშლი. მადლობა თქვი საერთოდ თუ გადარჩი, რატო ამტკიცებ რომ ბითებზე ხარ მანიაკი? მანიაკი არა ხარ მუდლების გალიაკი, მუდლების ვენაც რო იყოს ყლეს ვერ აცდები მაინც. და მაინც რატო მეტები? მე არ ვჩერდები, ყველა მახეს დავაფიჯე არსად ვეგები. რატო მედრები? რატო ეხები? ისეთ თემას სადაც გაგიჩერეს ენები, გინდა ჩემთან თამაში კამი, არავის მოთხოვო წამი, აგახია სახე თქვი მაცი არ გეწერა ძამი, არ იცით ტყუან მართალი, ამდენი მგლის ყავში კრავი, ბოლოს რა გამოდის რავი, კამი შემოსდის და გზარი რო ძმაო ჩემო, ეგ გეწერა ჩემზე, ახლა ფაქტები მოფიროთ მზეზე, თუ გადის ვიღაცა ბეთლზე, რატო ჩაიჭვი მაშინვე და ითესე, შენ არავინ გიდგას უბანზე, ხარ თუ იურა უაზრო ჩარზე, ეს ჩათვალე წაგი თამაშე, ბოლო რაუნდები გადავდივართ ხუნაზე. Okay, კაი, ნახე, ერთი განსაკუთრებული რაღაცა რაც არის აღსანიშნავი არის ის, რომ მამა არის 16 წლის. და ეხა არის მის ცხოვრებაში ისეთ პერიოდი, როცა ხმა იწყებს ჩამოყალიბებას და ესე ამ ხმაზე ბაზარი ამ ასაკში არ ამგონია რომ კაი იყოს სამომავლოდ. არ ვიცი, მე არანაირი პროფესიონალიზმური გადმოსახედით მაგას არ ვიძახი, მაგრამ რაღაცნაირად მგონია რომ ალბათ ამ ხმის ნაცვლად შეუძლია რომ საერთოდ სხვა ხმაზე იბაზროს. იმიტომ რომ მე ვინც ვიცი არტისტები, ძველები რა, ძალიან ძველები, მაგათ ჰქონდათ ეგეთი ტაბუ ჰქონდათ ეგეთი, რომ რაც უფრო გაბრაზებით ხმა მაღლა იბაზრებდი, უფრო კაი იყო და ეგ პერიოდი წავიდა, იმენა წავიდა. შეიძლება მისი გადაწყვეტილება იქნება ნებისმიერ შემთხვევაში, მაინც ყოველი შემთხვევისთვის, მაგრამ არ ამგონია რომ ამ ბიჭს ვფიქრობ ის ენერგია, რასაც ხმაში დებს, საერთოდ არ არის ჩემი აზრით საჭირო. განა სწორი, არასწორი გამართლებული არ არის საჭირო უბრალოდ. მე ესე მგონია. და ეს ალბათ უნდა ქონოდა ფიშკა, ერთ-ერთი, რომელსაც გამოიყენებდა, მაგრამ სულ ამ ხმაზე ბაზარი არ ვფიქრობ, რომ რამის მომცემი იყოს უფრო მეტად, ვიდრე რამე შეიძლება მისცეს სამომავლოდ კარიერაში. არ ვიცი. კაი, წავედით. ჩემი სახელია ყველა მიცის ხო და ცოტა ხანი რო გადავდოთ ფიცი ბედზე გავიჩიტე სოკრატე და მე ვიცი რომ შენზე არაფერი ვიცი ხერხემალი რო გეწერან იქნე იმათ შესარჩევზე თქვი რომ ეგრე არის მე თუ მკითხავ ბიჭო მარტო ორი სახელი გიხდება ყლე და ხერხემალი პატარა ბიჭია ჰაიპი მოუნდა ზუსტად ვიცი მარტო ეგ უნდა კოა შეეშალა ისე გამოწერა პატენტი მედმოსე თემუდან თითქოს ყველაფერი კარგად მიგდიოდა მაგრამ გაგეპარა რაღაც ხინჯი შენ რო შემოხედე მივხვდი ჩემი ყოფილი რო არ ყოფილა მთლად მახინჯი ჩემი სახელი რო ქუთიდან მოიღე სახეზე კაშა ეგონა რომ ვერაფერი შეატყვეს ნიჭიერი ბიჭია და მეცოდება და სამარხა დამეთეს მერე ვერასდროს ვერ გამოიღებს ვიცი რო აქ მოეწოცა ბოდიში ნახე ძალიან ხშირად იყენებენ აი მუტლის წვიმა რომ მოდიოდეს ყლე და გეცემოდა ყლე და ხერხემალი რაღაცები აი ძალიან ხშირად იყენებენ ძალიან გაცვეთილ ხუმრობებს და რამე ახალი რო დავწეროთ ძმებო მე მგონი კაი იქნება. რაც შეეხება კამის ეხა დასაწყისს, კამი ზოგადად მომწონს კაი არტისტია, პროსტა ასე ვფიქრობ რა, რაღაცნაირად ყურში მოდის ისე რომ უკვე მონასმენი მაქვს და რომელიღაცა ბეთლის სამონარიც უყურებ, ან უსმენ. რაღაცა ეგ შთაბეჭდილება მრჩება რა, ეგ მაქვს კამისთან უეჭველი. ხო და ვნახოთ ამ ბეთლში რამეს ხო არ შემოგთავაზებს ისეთ ახალს, რომელიც შეუძლია კამის. უდიდესი იმედებით, მაგრამ უცებ ვაიმე რომ ვეღარ ხედავ მზეს. ამ ყველაფერი ჯობია ისიც გაიხსენო რომ თავიდან ამ წკრაიტო წამოგიღეს. ხო და ბიჭო ვისაც უნდა მოვიდეს ენა არ გაგასწროს. შევას მოგცემ გაიქეცი ჯერა მისთვის გაქვს დრო. რუსთავიდან ბიძი შენ თუ ჩამოხვედი მარშრუტკით, იმ მარშრუტკას შევეცი რომელმაც შენ ვერ გაგასწრო. ეი რუსთაველი ბია-იჯი ჩამოვიდა ხალხი კრინჯობებით არა ავსო. ბია-იჯი თუ გონია თავი რუსთაველო ბიგი წვერი არ გამპარსო. ზუსტად ვიცი როგორ მიუდექით ყველა ერთად ჩემთან ბეთლის მისიას. ზუსტად ვიცი ძმაკაცებმა და გარიგე შეაგირე კამი ბიძიას. თუ არ გაგიმართლა მერე რა გაყვირეს ფანში წერერა. ეს ბეთლია შულო ხო და ყვირილი ჩემპიონატში ნუ აგერევა. გიგუნას აწყობს კამი დღეს ყელს თუ გამოგჭრის. რამე არ მიქარო თორე მერე შენ რა მოგჭრის. ჭრის და თან კერავს ისე როგორც უნდა, მაგრამ დონე უნდა დაგვანახო. მუსიკოსო ბიჭო მოცარს არ გაგადრებ ხო და დღეს მე უნდა გაგაბახო. საწრაბახო ბიჭი გაიჩიტა პირველად რო ამან მე გამდისა. რუსთაველი ბიჭი დავიჭირე ხო და დავსვი დამტირალი წყლისა პირსა. ვინ გამდისა კარგად გაარკვი ან და დააჭირე ენა კმილსა. თორემ ბავშვის გული გაიხევა კამინ ბასრიენა თუ კი გადაგისვა. სწორედ ეხლა მივხვდი დრო რა უცებ გავიდა. სეზონში ბავშვი ვიყავი და ეხლა ბავშვი დამიდგა. შენი ვერსი მოვისმინე დიდი ვერაფერი. უფრო ბიძე ყვირილია ვიდრე რამე შესამჩნევი. ხო და ამის მერე ბეთლის გარდა ცადე ყველაფერი. მთელი ფლოუ გთხოვს. რომ აღარ დადო შესარჩევი. ცოტა გვიან მოიტანა ჩემო ლაინება, მაგრამ ჯობს გვიან ვიდრე არასდროს. იხლა ხარ ბიჭო შეზე იმას ვერ ვიძახი რომ სანდრო აქ მეთქი გამასწროს. მე როდესაც ვერ მოვიგო ძალიან მაინტერესებს ამადი. მოხსენდება ესე ხშირად ტაჰა. ზღვა თუ ვერა იქნებ შუაზე ეს გაპავ. ისეთი ბუნჩულა დასაყვარელი სახე აქ ვერ ვიქნები აგრესორი. მე აქ ემსის ველოდებოდი და რატო დამახვედრეთ ლუი ანდერსონი. პატარა ხარ ამიტომაც არ ვიკაზრებ დღეს მე რომ ძალიან გაწამო. ჯერ ბერტლი უნდა მოგიგო როგორც საჭიროა მერე ბუკი გაჭამო. ჯერ ბავშვი ხარ გჯერა სასაული მოხდება. ვიტყვი სიგარეტს რომ ეწევი და სახლში მოხვდება. ჩემ წინ როცა დადგებიან უწევთ რომ დონე დადონ. შენ ხარ ერთადერთი რამ რაც უნდა გათიშოს ტატომ. ეი გახსოვდეს რომ ჰიპ-ჰოპი აკვანს გირწოვს. ჯერ ბეთლზე არ მოსულ ხარ უკვე წასვლა გიწევს. რუსთავიდან ჩამოვიდა მე რომ ბეთლი ვასწავლო. ეხლა მე განახებთ რუსთაველი როგორ უნდა აწამო. ძალიან კაი რაუნდი იყო. მოდი აქედან დავიწყოთ. კამის რაც არ უნდა მეჩვენებოდეს, რომ ძალიან ბევრი ნაცნობი flow აქვს, punchline-ი აქვს ისეთი, რომ აი შეიძლება ერთი punch-ით მოუგოს მთელი სამი რაუნდი ტიპს რა. ხო და კაი, გავუშვათ. Trash ბიჭო, თქვენი ყველაზე მაგარი ჩემთვის trash ბიჭო. გამიძვანი ფოკი და ვიღაც ხლე ბიჭო. ყველას გადავაკურთხე და უნდა ეჭიდო. ჩემი flow masterclass ამბებს ბიჭო. ჩემთვის ყველა ბამბა MC არის trash ბიჭო. მიდი დაიწყე და დიმა გირთხავს დენს ბიჭო. მთელი მონოჰოლი უკან გამანდეს ბიჭო. მე შევფერავ შენ კი ვერ მომაჭამ ხლეს ბიჭო. ახლა დაუდექი ყველაფერს. მეგრელები გაჯერებენ და ხავკელებ ტრებს. გუშინ ვიდე კილუარსაბი ვიწევარ დღეს. მშვილდი ჩემკენ დაუმიზნეს კი არ მომართვეს. დამემალება ვინმე, გავიჭრები აქ წინ ხო. დემონი არის ჩემში, მინდა ჭერია ვიღო. კამი იდება მტვერში, ჩემი ერა დაიწყო. ხვრელი ვაჩინე შენში, მოგენატრება ის დრო. როცა იყავი ცალკე არავინ გაწუხებდა გახსოვს. შენნაირები არ მყავდეს, მე მაგიტო ვიკეთებ განდონს. ქუჩის შლილი ხარ იცი პროსტ გინდა და იმადებ პათოს. დაგშეგრავენ ორ წამში პროსტ არავინ გეხება ამ დროს. ვარ ბრუტალური MC, ამ დაბალ ღობეს ვესვრი. მე შენაირებს ვერჩი, ვარ ქუჩის სტილი მერჩი. შენ უბრალოდ არა განა, ვაგზალის განდაგანა. ამ პირთხამ თხარა და დათვი გამოთხარა. რატო მოგიდგე რთულად მე უკვე მოვიგე ფულად. ერთხელ ხარ შენ ფულად ვიცხოვრებ შენზე მე ფულად. რატო მოგიდგე მტრულად, როგორ იქნება მტერი ხარ ჩემთვის გავლელი ტიპი მორიგი რაღაც რეპერი. მიდი შეარჩიე წონა ფასტი არა რა თემაზე წერდი. მას მერე რაც ტოდოსთან მოიგო დადე მიკროფონი სულ გამოკლევდი. ბიჭამა შეგვიგრეს რაღაცა ჯგუფი ან კლანი ან დაარქვით ბენდი. მე შევეცი გაბოროტებულებს ბოროტი დავიბადე ხო დავწერდი. ამ ბინას სჭირდება მეტი ვიდრე ვინმე აპლოდისმენტი. ღამე მაჩერებს მენტი ბროს კი მოიღო რვიანი კენტი. კამი შენ მალე გაჩერდი სანამ მარტო ხმაზე დასველდი. მათ ცეცხლზე დაასხა დენტი ჩემ კიდე ხელი და ოთახში შედი. კამი დაწერა მეტი წერა მერე ანალიზა. მე შემი პასუხზე nice და გონება გადაფრიზა. ვარ ტექნიკური MC. გაისრისა ხარ უბრალოდ მონაყლის თუ ძვირფასი მონალიზა. ჩაიღიმე მიდი ცუკნა. გავათენოთ გინდა 1 2 3 სუტკა. შენზე საწერად სულ არ მეყოფა რაუნდები. სიმართლე რო გითხრა და მეზარა განამსურდა. ახლა ერთმანეთს დავუწეროთ ეს რაუნდები. ჭამე ყველა MC ანუ კიდე გავსუქდები. შენ არ დაუგვიანო ამ დისებს პასუხები. შენაირებს მე სერიოზულად არ ვუდგები. დაშე ყველა დასელმა და გაჩვა თავზე ბავშვო. პანიმაც კი პირში მისცა მე რა შევთავაზო. შენი ჩასვლილი შავლები მე რატო გავაშრო. ახლა ჩაიჭვი და წადი მეტი არ მაბაზრო. კაი რაუნდი იყო. პირველი კაი რაუნდი, რომელიც მომეწონა მამას. პროსტა რაღაცა მეგონა რომ ბიტიდან სადღაც გავს სხვაგან გაიჩითებოდა, მერე ისევ ბრუნდებოდა ბიტზე. ადგილზეც ეგრე იყო და ხმაზე კიდე, რა ვი, აი მესამე რაუნდში რას აპირებს, არ ვიცი, იმიტომ რომ ეს ხმა ესე ბოლომდე ვერ გაყვება ვერა იყო. ვაღიარებ გამაკვირვე კიდე წინ რომ მიდგე ხარ შენს მერეც გავაგზელებ წერას ჩემთვის პროსტა მძიმე ხარ. მინდოდა ვისდა ვინ მას დის ვისახები ვისდა ვისაჩი. ხედავ ამ კიბეზე ვინ ადის მე ყოველთვის ვარყავ მიზანში. დაგტოვე მე ოთხ ფინალში თავი გეგონება სიზმარში. იმ დღის დედას შევეცი მე შენ რო დგახარ ფინალში. მოდი ვითამაშოთ თამაში და ფსონებს შემოვიდეთ. თამაშს სახელად დავარქვი დღე როცა შენ მე მომიგებ. მაგრამ სანამ დავიწყებ გაგაცნობ თამაშის წესებს. ამოგითვლი დღეებს ეს რო ჩემთან მოგება შეძლებს შენ მომიგებ მაშინ როცა ენა ისი გამაღლდება შენ მომიგებ მაშინ როცა თაიროს ლო გამყარდება შენ მომიგებ მაშინ როცა კოას თმები ამოუვა მაშინ როცა გუჩი ტეც კარგი ტრეკები გამოუვა ხო და ვიცი დღესა გაპირებდი მე შეგეჭამე მოდი ნერვიულობა აშიებს ხო და ყლეჭამე ძალიან სუსტიც არ ხარ ვიცი მაგრამ ცოტა მემწარე მაგრამ რა ვქნა მწარე მიყვარს ხო და ისევ ყლეჭამე ეი სტაბილურობა როცა გაფურთხებს სახეში ვიღვიძებ და მოსკა მეუბნება დილით ცუდი დღეების გაუთენდა ჯიმა დავისვენე კი არ დამეძინა მე ისე მოგფინა სფეროში და ვინა რის ის ვინც დის კისრულობ და ვეღარ გამეჭიმა მარტო ყვირილი ხარ ვნახოთ რა მოგივა დღეს აბა ახტი იქნებ რამე ფანჩი ამოგივარდეს შენ რა უნდა წერო აბა ვნახოთ რა გიწერია მე ისეთები ვწერე შვილო შენ რო ჯვარი გწერია წერა ხარ შენ ჩემი ხო და დღეს ვიცი წერა აგიტანს აქ არ მოკვდე გეხვეწები თორემ შენ რა გაგიტანს მოგება კი არა შენ საერთოდ ვერ დამაბრკოლე მოსაწევი არ მომიტანია და გაბოლე მარტო წონა იმატებს მაგრამ დაბალია დონე ჩემი ხერხი ჭკუიჭრის მაგრამ არ მაკლია ღონე ტყუილია ჩემზე ყველაფერი რაც მოიგონე თუ ჩემზე შავი ტიპი ხარ ჩათვალე მე და გიმონე ბეთლებზე ნუ ღამეხები თორე ჩაგდე ფაიფში ყველა მიცის ტაქსის ფული და მოყვედრე ლაიფში ნუ გაიტყვი ყლეობებს იმედი არ ქონდეს ფანის შენც ვერ გიცავენ როგორც ომეგა ვერ იცავს ბანის ეი შენ ვერ გაიგებ რა მინდა მე ჩემი ანარეკლს ხო ვიწამე მერე დავაფასი ავიყვანე სამდე ზოგჯერ დავიყვანე მიწამდე ბევრმა ცადა მაგრამ ვერ გაკაჩა მერე ვეღარ მომყარა მიწამე შენ თუ ელოდები როდის გავჩერდები მაშინ იდექი და მიცადე ისეთები ვქენი მონოჰოლსა ვხადე ჭერი მე ვარ ცუდი ფაკუსნიკი ხერხემალი გადავჭერი არ ხარ მტერი ხვდები რატომაც ხარ ამბიციური ხვას რო არ მოგსამე გთხოვ რო არ შეჭამო ჟიური მორწმუნე შენ არ იქნები საიდუმლოს გავამხელ არა რა სისულელეა მარხვა შენ არ დაარღვევ არ მოგეწონება შვილო ვიცი შენი ბოლო ფორმა შენ თუ მემჯობი ხარ მთხოვან შეცეს მთელმა მონოჰოლმა 16 წლის ბიჭი ნაწილებად დაიყავი შენ ხარ ბავშვი ოღონდ განდონა და თავი დაიცავი კამი ასაკზე ღადაობებით რატო შეიყე სოსკა გააგდო პირიდან მაგრამ შერჩა ჩემი ყლე ისე ვიზავ რომ ამ ბეთლის მერე მყარად აღარ იდგეს რუსთავიდან ბროჭის ძეგლი რომ აიღეს აქ და მიდგეს ძალიან გაზრდილია კამი არის ძალიან გაზრდილი იმიტომ რომ კამის ესეთი პანჩლაინები არ ქონდა უფრო მწარედაა აქ რა ყველაფერი დავტენი ჩიკას ჩემი ბინა ამბობს შემზე არ ვატარებ ნიღაბს შემოვდივარ თამაში და ვიგებ ამათ იგრას 16 წლის ბიჭი ბიჭო ამბიციებს გითხნავს შენ არ შეუფიცა ციცი ჩემი თემა მიმხავს მე წაგეთამაშე და გავაკეთე მაესტრობ რაც დაგინდა შენ გეყო მე გიკეთებ KO-ს მე ბინძური მაქვს flow ვაფშე არ ვუყურებ დროს და ყველა ბიტი ვთხანი აღარ ვიღებ ამათ calls მე მაშინ ხლეს მოვიჭრი როცა რეპი წახვალ შორს და ყველა შენი პანჩ აგერ წამომეწიოს ამ ბინა დარსა გადევს კინა თავზე მე ვაჭერ მუდამ გას აღმოსავლეთ დასავლეთი მუდამ ხაზზე შეემტერები ვის თუ მოგაჭირეს ტრაკზე მე ნაბუზარი ენა მაქვს გაიყინე გამოცხრით და მაგიდაზე გაიყინე როგორც ყველა წამოწყებულ ბივში ვისაც ჩაუწერე შენი ჭკუით ძალიან თესლით ისი ჯერ სახეზე მოგასხეს და გათრიეს ლოგიში რიკოც იქიდან და აქედანაც გაქნევინეს ბისი აქედანვე შევეცი ყველა შური ამ ბოღმას მაგრამ შვილო არასოდეს გადახვიდე ნორმას არასდროს უკბინო იმ ხელს რომელიც შენ გაჭმევს ანუ არასოდეს უღალატო ძაღლურ მორალს შენი ჩაჭმული ამბებიც კამი კარგად გვახსოვს ასე როცა ბაზრობდი და ჩუმად იხურებდი ტაკოს დატაკება უნდო და დაღიბზე დამეტაკოს ახლა დაბრუნდი ყლეობა გაურითმე ბანდოს უკეთესად ვრებავდი როცა ვიყავი ჯუჯებში შენ ჩიპის ფუსი ხარ და ჩამი ჩეკი უბეში კამი 24 არა ხარ მეზობლის დუბეში ხარშავებში პირველ ფლოუების ქუდებში გადაშალე წიგნები და წაიკითხე მეტი ალბათ გინდა კამი რამე ჭკვიანური მითხრა მაგრამ არ ჭირდება მაგას ეს რეფერენსები რომ უდამ იქნები ქუჩის გაჭყლეტილი ვირთხა ტიპმა წონაზე უწერა და ჰას რა უნდები მე რას დამიწერდა უკეთეს რაც უკვე ამსვენია შენ მაშინ გარებ PVP-ს რო აუდგები უკეთესი პანჩები ჩემზეც მაგაცებს გაუწრია შევიცვალე რაკურსი და ისევ დაბრუნდები გავიგე შენზე რომ ბუჩუს გემო უკვე გაუგია არავინ დამეტაკოს გამიწმინდე დაურები ისეთ ეს ხმა მაქვს სულ რო არ ვიბაზრო წაუგია ხარში პრიმატივი კოდი 1-დან 8-მდე ანუ რამდენჯერ გაგარტყი ბოლო ამას ვთქვამდე მე მარტო მინდა. გავიჯდე და ამემსებს ჩვამდე ხომ იცი ჩაეტევით ადგილი და რუბანდამდე კამი ბევრი ფანი ყავს არ დაუხამდე ერთ ქვაბში მოიხარშეთ მალე ჩახვალთ ერთ აზრამდე ბოლო რაუნდში რა ემოციაც ჩადე მაგის ნახევარი აიღე უკან ჯობაცადე ბოლოს მთელი ბინა ჩემ სახელს იყვირებს ამ უაზრო რეპერის სახეზე დავტოვებ შვილებს მე ვარ მამიკო რომელიც გაგებინებს რომ დაუხარო თავი მალე სანამ გაღებინებს ეს უკვე მოკვდება და არავინ იტირებს ის დასამარდა იქ სადაც მამა მედიტირებს ვარ ერთადერთი მამიკო ამ ბინის შვილებს მოვუწოდებ სეზონს გავუკეთებ კიდევ ქილებს. ეს რაუნდიც მომეწონა სხვათა შორის. და პირველი რაუნდი იყო ალბათ ყველა სუსტი. ხმა თავის იქნა, რა თქმა უნდა. პანჩლაინები კაი იყო, გამისწორდა პროსტა რაღაც არ ებმეოდა ეს პანჩლაინები ერთმანეთს რა, ან სხვადასხვა პანჩლაინი იყო ბევრი და ვერ მივხვდი რატომღაც. ბევრს. აი, ნახოთ აბა აქ რა ხდება. ორ რაუნდში რაც გებაზრებ ნახოთ რა გაიგე დიეტაზე მყოფო ბიჭო ვერაფერი გადაიღე ან აიღე თავზე ხელი და ყვირილი ატეხე ფუფულას ათამაშო ხარ მაგრამ მაინც გახტეხე რა სტატუსითაც დავიწყე ისევ იმას ვინ არჩუნებ როცა მოვინდომე ბიჭო შენ კი არა ბიჭვა ჩუვებ თავი მომაბეზრე ვერ ხარ კარგი გამგონი ეს პეთლია კაპეზე არ დაგივარდე საპონი ეი მასწავლესაც არ გეკუთვნის არ შეგერგება შენ ჩემპიონიც რომ გახდე კამარი არ მოგერგება ჭამე რამდენიც გერგება წართმევა არ მომბეზრდება ნება ნელ-ნელა 16 წლის ბავშვი აქ ვებერდება და კიდე მტკიცად ვარ ხვდება გაიგო კამის შეხვდება მკივნეულია საქართველო რამდენი ყლე გეზრდება ეი მომაქვს დღეს ჩემი არის მერხო და მომაქვს დღეს ჩემი არის კამარი და მომაქვს წელს თუ კი რამე დავაკელი ორ მოხდებ კარგი არაფერი გელოდება კმირდები შერეკილიც რომ იყო შენ მაინც ვერ გაფრინდები ერთი შანსი ჩემთან მოგების გაგკიდერო ჩემთან საბეთლაო ტექსტი ისევ მე დაგიწერო ხო და უთავ მოყვარეო ხარ თუ კიდევ აქ გეხარ დაჟე შენი ბრმანაც ხედავს როგორი ყლე ხარ და ეხზე ლოხი ვით გეხარ და ხამს იქ ჭირდება შენ აქ რომ მოეჭიდო რაღაცა საქედან ვერ წახვალ ვერსად სანამ მე არ ვიტყვი იმდენს რამდენიც მომინდება ჩემი წონა სფეროში შენისა სწორზე დიდდება მე მექსიკელის ვიძე ხო და ოლაკებასა აგირჩიეს ისეთი ბითი რომ კარგად გებაზრა ამდენი ძლიერი ემსი მე კი რაღა შენ გეცი 16 წლის თუ ხარ არა შვილი რა შენ შეგეცი შენ რა უნდა დამიწერო ვიცი სხვისგან გადაწერ რადგან რუსთაველი ხარ ეგ არ ნიშნავსო კარგად წერ ძალიან არ გასაზიზღრება შეგაზიზღო ქართული თუ გინდა გავჩერდე თქვი ჰიდროელექტროსადგური შენი ვერც ერთი ჰიპ-ჰოპ ტრეკი თუ კი ვერ გავარდა წადი ფანოხს მიაწექი ავა დავარავა და ან და დღეის მერე პივიპიზე გული დაგსხდება მერე ახალი დისი ჩაგვიწერე შენ და მასტერმა ტექსტით კაი ხერხე მალეო რატომ არ ხარ პვპ-ში ხერხე მალეო მოდი გაჩუმდი და ნუ შეგვეცი შარო საიდან მოხვედი ან საით მიდიხარ აქ სულ ყველა კამის ხვირის შენ ხლეზე გვიდი ხარ ფულის სუნიეცა უნდა კამარი როგორც ყველა რუსთაველს ხომ მასაც უყვარს თამარი კეტყვი რაც არ უნდა გააკეთო ჭკუა გასწავლო 6-ის მერე არ გარებო 7-ის მერე არ ჭამო კამის როცა შეხვდა იცოდა კაიჩიც დაიჭერდა რეპერობა უნდოდა და მერვე მილში გაიჭედა სფერომ ბევრი დაკარგა და უნდა მოგიყვე კოა 3x მოკვდა ეხლა 3xl-ის დროა დავალებას გაძლევ რას დაგმართეს სხვებსაც უთხარი ვერ გამსებით სანტებო აქ მე ვარ ვიწრო ბუხარი მოდი სხვა დროს მოგიყვები დღეს შენ გარშემო რაც მოხდა კოაზარი და რეკერო მიხვდეს გაკვეთილი მორჩა ჩემ ბინძურ ლაინებზე ლაპარაკით აქ არავინ შეიყოს ისეთი წმინდა ვარ შემიძლია ხელგაშლილმა ვუყურო რიო დე ჟანეიროს. მოკლედ ნახე კამის მესამე რაუნდი იყო ალბათ ერთ-ერთი საუკეთესო რაუნდი აი ამ ბეტლში. კეის რეფერენსი ორჯერ წარმომიდგა თვალწინ. ტაჰას რეფერენსი იყო ასევე კამისაც ეცოდინება ეხლა რაზეც მაქვს საუბარი და არ ჩავშლი, იმიტომ რომ ეს ჩემი სტილი არ არის. შეგიძლიათ ნათიას უყუროთ ჩაშლებისთვის. ბეტლს რაც შეეხება მომეწონა არა. არ მომეწონა ბეტლი, იმიტომ რომ მარტო კამი მომეწონა, მოდი ესე ვიტყვი მაშინ. წარმატებები მამას, ფიქრობ რომ ჯერ ძალიან ახალგაზრდა იმისთვის რომ რაღაცებს რაღაცეები სხვანაირად გაიგოს, ეს ძალიან დიდი ტრამპლინია და იმედია PvP-ს ტრამპლინს გამოიყენებს და არ გაჩერდება. რაც შეეხება სხვა ამბავს, არც არაფერი ისეთი. თქვენ უყურებდით ჯოინერ ლუკასის საავტორო გადაცემას ზიკოსთან, მე მის წამყვანი ზიკო ვარ. კეპი თუ მოგწონთ აღწერაშია, ჰერცი და ლუმენი საუკეთესო მუსიკალური ხარისხისთვის და PC Builders-ი საუკეთესო კომპიუტერული ტექნიკისთვის. კიდევ ერთხელ თქვენ უყურებდით ჯოინერ ლუკასის საავტორო გადაცემას ზიკოსთან, მე მის წამყვანი ზიკო ვარ. მომავალ შეხვედრამდე. ფაუ. Really love the journey, so I'm never acting nice. Shit is way too easy, like I paid for half the price. Got it so made, I don't need an afterlife.